Ucrainistuis humanitarul dahmarebis shegrovebas iqebs natsionaluri mozdroba Georgi Botkovelis ganzxadebit saciro produktebis sakartvelos mashtabit partis qvela ofisshi shegrovdeba misive tkmit saciro produktebis siamat ukrainulma mkharem moatsoda. Kleba tsashualeba მოგვაწოდოთ ყველა ის ნივთი, რომელსაც თქვენ თვლით, რომ დღეს ჭირდება უკრაინის გაჭირვებულ მოსახლეობას, ომის პირობებში მყოფ მოსახლეობას. Ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ბავშთა კვება, რომელიც დღეს ძალიან უჭირს უკრაინის მოსახლეობას. Პირველადი მედიკამენტები, რომელიც არაერთი განცხადება კეთდება დღეს უკრაინის მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან, რომ სწორედ ამ მიმართულებით ჭირდება ხალხს დახმარება. Da produktebi, romelic, mșrali produkti, romelic, dghes chven shegvizlia miuatsodot ukrainis mosakhleobas.